შეზღუდვების ეტაპობრივად მოხსნასთან ერთად ამოქმედდა სპეციფიკური რეგულაციები. Састумрус оперирებისა სავალდებულოა შემსვლელთა თერმოსკრინინგი, ტემპერატურის დისტანციური მზომით ან ვიდეოსკრინინგით, COVID-19-ის პრევენციის ფარგლებში არსებული ყველა ზოგადი რეგულაციის დაცვა, სავალდებულო საინფორმაციო უზრუნველყოფა, სადეზინფექციო სამუშაოების ჩატარება შესაბამისი წესებისა და ვადების დაცვით. Საერთო მოხმარების სივრცეებსა და ოთახებში ხშირად შეხებადი ადგილებისა და ნივთების პერიოდული დეზინფექცია. Састумрос მიმღებში სავალდებულოა გამჭვირვალე დამცავი ბარიერის მონტაჟი და პერსონალის აღჭურვა ნიღბებით. კვების ობიექტებისთვის არსებულ ზოგად გაიდლაინებს Састумрос კვების ობიექტის შემთხვევაში ემატება სხვა რეგულაციები. Савалдебулоа ინდივიდუალური გამასპინძლების მეთოდი, შვედურ მაგიდასთან გამჭვირვალე ბარიერის მონტაჟი და პროდუქტის მიწოდება მხოლოდ პერსონალის მიერ. ზედაპირების ხშირი დეზინფექციისთვის რეკომენდებულია მაგიდის გადასაფარებლების გამოყენების მაქსიმალურად შეზღუდვა ან მათი ერთჯერადი გადასაფარებლებით ჩანაცვლება. Савалдебулоа ბარიდან სასმელების მაგიდასთან მიტანის ინდივიდუალური სერვისი. ბართან მომხმარებლის ყოფნა რეკომენდებული არ არის. Стомрис ყოფნის პერიოდში ნომრის დალაგება დასაშვებია მხოლოდ დღეში ერთხელ, როცა ვიზიტორი არ იმყოფება ადგილზე. Стомрис სასტუმროდან გასვლის, ჩეკაუტის შემდგომ პროცედურა ასეთია: დეზინფექცია, 4 საათიანი განიავება, დალაგება და სუფთავება. Თეთრეულის რეცხვისას სავალდებულოა სპეციალური წესების დაცვა, როგორც შიდა, ასევე გარე მომსახურების შემთხვევაში. Савалдебулоа თანამშრომელთა უსაფრთხო ეკიპირების ნორმების დაცვა. ტექნიკური მომსახურების დეპარტამენტს ევალება ვენტილაციის სისტემების მუდმივი მონიტორინგი. ოთახებში ტექნიკური მომსახურებისთვის პერსონალი დაიშვება მხოლოდ სპეციალური აღჭურვილობით. Састумрос აუზებზე შესვლის შესაძლებლობა ექნებათ მხოლოდ Састумрос სტუმრებს. ღია და დახურული საცურაო აუზების ოპერირებისას შესაძლებელია ყოველ 6 კვადრატულ მეტრ ფართობზე ერთი ადამიანის დაშვება. აუზების დეზინფექცია და ხარისხიანი წყლით უზრუნველყოფა მოხდეს აუზის სპეციფიკიდან გამომდინარე არსებული შესაბამისი მოთხოვნების დაცვით. Савалдебулоа გასახდელების და საშხაპეების ხშირი დეზინფექცია. დაუშვებელია აუზში შესვლა საშხაპის გავლის გარეშე. Савалдебулоа შეზლონგებს შორის 2 მეტრიანი უსაფრთხო დისტანციის დაცვა. გამონაკლისი დაიშვება მხოლოდ 12 წლამდე მოზარდებზე. გამოყენებამდე და გამოყენების შემდგომ აუცილებელია შეზლონგების დამუშავება სადეზინფექციო ხსნარით. სტუმრისთვის ახალი, მხოლოდ შეზლონგისთვის განკუთვნილი პირსახოცის შეფუთულ მდგომარეობაში გადაცემა, რომელსაც დატოვებს ადგილზე. მათი გატანა მოხდება პერსონალის მიერ. შეზლონგებისთვის განკუთვნილი რბილი, შეწოვადი გადასაფარებლების ხმარებიდან ამოღება. Састумрос ოპერირებისას აკრძალულია ბავშთა გასართობი ზონების, სპა გამაჯანსაღებელი ცენტრების, ნებართვის გაცემამდე საერთო გამოყენების სპორტული დარბაზების ფუნქციონირება. ასევე აკრძალულია შიდა სივრცეში განთავსებული, მაგრამ დაშვებულია გარე სივრცეში არსებული სპორტულ გასართობი ზონების ფუნქციონირება, ინვენტარის სპეციალური წესითა და სიხშირით დამუშავების პირობებში. COVID-19 შემთხვევების მართვისთვის Састумрос ადმინისტრაცია ვალდებულია შემუშავებული ჰქონდეს სავარაუდო დაინფიცირებულ თანამშრომელთა და სტუმართა მართვის წესი. მოაწყოს იზოლირებული სივრცე, სადაც რისკის გამოვლენის შემთხვევაში სპეციალური ჯგუფის მისვლამდე განათავსებს ინფექციაზე საეჭვო პირს. ამოქმედოს დეზინფექცია და სუფთავების განსაკუთრებული გეგმა პროტოკოლი. COVID-19-თან დაკავშირებული რეგულაციები განთავსების ობიექტებისთვის საერთაშორისო სტანდარტების გათვალისწინებით და კერძო სექტორთან თანამშრომლობით საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროსა და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ შემუშავდა. განთავსების ობიექტებს არ აქვთ უფლება დაიწყონ ოპერირება შემოწმების გავლის გარეშე. მხოლოდ მოთხოვნების დაკმაყოფილების შემთხვევაში მიიღებს Састумрос ადმინისტრაცია საქმიანობის აღდგენის უფლებას. ობიექტების მონიტორინგს ჯანდაცვის სამინისტროს სპეციალური სამსახური განახორციელებს. საქართველოს მთავრობა დაიცავი საკუთარი თავი და გარშემო მყოფები.